ხვალრო მარჩევნები იყოს, რომელ პოლიტიკურ პარტიას დაუჭერდით მხარს? სამხრეთის კარიბჭემ სოფელ ანდრიაწმინდაში მოსახლეობა გამოკითხა. ისევ ამას ვინც არის, რა ვიცი. სხვა არ ამგონია, ახლა რო თქო რომ სხვა ვინმე განსაკუთრებული კანდიდატი მყავს, არა. არც ერთ არ მივცი. ვერ გეტყვი, ჯერ ვერ გეტყვი, გადაწყვეტილია. არა, ამათ რო არ მივცე, ამათ წყალი არ გაუვა. ამათ ის შემაძიცხეს, იმიტომ რომ არაფრიან არ არის ის რაღაცა. ჯერ ვერ გეტყვით პასუხს. ვერა. ვიცოდეთ, რომ მერე პასუხი გაქცეთ. ვინც კარგად გვაცხოვრებს და კარგ პირობას მოგცეს, მასე კი არა როგორც მაგარ მოგცა პირობა.